ანუ გამბლელი რომ გამოივლის ნამცხრები უნდა ეძახოდნენ მოდი შებიცინე გამსინჯე მოდი ზომბები დრო შემოვლენ, არაფერს არ იყიდიან, დაუწყებენ ნამცხრობს ყურებას და გაჩერდებიან. მაგარი ბიზნესი გამოვა ლაშა. მოდი ეს ნამცხრობი მეტახა და აი აქ უნდა დავდგათ ვიტრინა მაცივარი. აი იქ მიიღებენ შეკვეთებს და აი აქ ყველგან იქნება პატარა მაგიდები. აი მე რა ლამაზია. თავი და რო ამიხსნა. აი აქ იქნება ვიტრინა მაცივარი. იქ მიიღებენ შეკვეთებს. აი ყველგან პატარა მაგიდები იქნება. მოიცი და კიდე ერთხელ რო კარგად წამოვიდნენ რა. ლაშა ყურადღებით მასმე. აი აქ იქნება ვიტრინა მაცივარი. აი იქ მიიღებენ შეკვეთებს. აი აქ პატარა მაგიდები იდგმება. რა სიტყვი? ისა კარგია. კარგია. და საწყობისად უნდა იყოს. საწყობიც სად იქნება? აი მოლარეს უკან. აჰა. ანუ უნდა ავაშენოთ? ავაშენოთ, იცი როგორ ახლა შეგვიძლია არ ავაშენოთ. პრინციპში კლიენტი დაინახოს როგორ აცხობთ ნამცხრს. აი მე რა კარგია. ხო, მაგრამ სული არ გამოვა? არა, სული იცი როგორ არის? ძლიერ გამწოვებს დავაყენებთ. ეკლა არ გინდა რომ ჩაერთო საუბარში, რაღაც მეგონა ყველაფერს მევწყვეთ, ხო? ხო, ეკლა რაღაც ზუსტად ჩაერთი, მაგრამ რაღაც სხვაგან ახარ, იცი? ისა მე ავიცე და დააცადი ადამიანს ხო? მე ნიკა, ისაუზმებ. ხანა დედა, ტაჯიკის სერიოზულად უნდა დაგელაპარაკო. აბა? გისმენ. მოკლედ, დედა ცოლი მომყავს. ნიკა, ჯერ გაკვეთილები იმეცადინე და მე რაც გინდა ისქე. რა? ნიკა, იგი ცოლი მომყავს თქო. ნიკა, რა ცოლი? სერიოზულად გელაპარაკები, ცოლი მომყავს. სათაშური შენი ცნობი გოგოს. ჩემზე დიდია. ნიკა, ვინაა? დედა, დადი იყავა და არ დაიხჩო. ეხლა გეტყვი. მიდი. ვინ მომყავს ცოლს და საფი. ნიკა, რა დრო შენი ცოლია? დრო რა შუაშია, მე მეგონა გაგიხარდებოდა ცოლი რომ მომყავს. რატომ უნდა გამიხარდეს? ვიღა შენი ცნობი მგოგოს. თან შენ მოგეხმარება მე მომივლის, მამეცადინებს, სკოლაში წამიყვანს. დაალაგე ხო უკვე ყველაფერი? ხო და ვიფიქრე ამაზე. სოფი ჩვენთან გადმოვა საცხოვრებლად. მე ლაშასთან დავაჯერებ, სოფი კიდე ჩემს სოფლიში. ნიკა, და სოფი მიცის ეგ? წამს? ხო, თუნდაც ეგ უთხარი? აუ, დედა. მაგის თქმა მცხვენია და შენ უთხარი. ნიკა, და სოფის რო არ მოეწონო?
ხო თავი უნდა მოვეწონო. კარგად ვისწავლი. არა, ანდა ჯობია ყვავილებს საჩუქებ. ყვავილებს. ფული ხომ არ გაქვს. ნიგა. საცოლის ყვავილი უნდა ვარ. ნიგა, სისულელეების ლაპარაკს თავი დაანებე, მიდი დაჯექი ბუნება იმეცადინე. დედა, კაცი ვესი ჩემს გრძნობებს. მე მაგალითად ვარ, შეგიძლია გამჩი. კარგი, მიდი ისწავლე ბუნება და მე ბეჭედზე გავიდე, ხო? ინტერიერს რაც შეეხება უნდა იყოს აი რაღაცა სადა. რა თქმა უნდა, მართალია. მაგრამ გემოვნებიანი. მართალია. იცი როგორ არის აი კედლის ფერები უნდა იყოს აი რაღაცნაირი აი დავარდნილი. მართალია. თერები უნდა იყოს დავარდნილი, ეს უკვე ვთქვი. და იცი აი რაღაცნაირი ცოტათი ღარიბული ფერი უნდა იყოს. მართალი, კი, მართალი. ისა, ვაშა, რო დაიღლები, მითხარი შეგენაცვლები და მე დავეთანხმები. აი ღარიბული კი არა და აი ცოტა გახუნებულ ღარიბული მიხვდა. გახუნებულ ღარიბული. კი, გახუნებულ ღარიბული. როგორ აგიხსნა ლაშ? აი თეკლას რომ კაბააცი ეგეთი გახურებულ ღარიბული. ეს კარგი იყო ეს თეკლას რომ ბარი კარგად გახუნებული, კარგად. ნუ ისე, ხო. მე ბარი უნდა დავდგათ იქ. არა, უნდა დავდგათ ამ კუთხეში. არა ამ კუთხეში. არა ამ კუთხეში უნდა დავდგათ. ნუ იცი მართალი ხარ ამ კუთხეში დავდგათ. არა, იმ კუთხეში უნდა დავდგათ. თეკლა ხა შენ ამბობდი. ამ კუთხეში მართალია, ხო. ეხლა იცი რა კი მართალი ხარ ახლა შენ ამ კუთხეში უნდა დავდგათ, მაგრამ აი მე როგორც კლიენტი რომ შემოვალ მიხდი აქედან. პირველ რიგში უნდა დავინახო ნამცხრები და ბარი უკვე მეორე ხარისხოვანია, მიხდი? მოიცა შენ შემოხვალ ხოლმე? როგორც კლიენტი. ხო, ბარას ვიცი. ვაშა. პატა შემოვახოლე. მართლა? კი. კარგია. მე ჯوار დეზი პატარა ვიყანო ხო? არა, ეგ პატარა. ნიკა იმეცადინე. ქორწილში ნუნუს დაპატიჟება აუცილებელია? იმეცადინეთ ხო? და ნიკა ისწავლე ბუნება. აუ რა ვქნა, შენის თავში არაფერი, სულ სოფიძელ ფიქრობ. დავიტანჯე ბიჭი. ნიკა! აი მათე ჩათაიცე ფული და გადი აქედან. ფული არ მინდა. ხაბა? ხახვი მინდა. რაგაცინებს? დედა ნუ გეშინა ეს ბესიკია ფრიდონას ბიჭი. მამამ გამომიშვა იქნებ ხახვი კონდეცოდა. სასიამოვნო. ნიკა ადექი გადმოდი აქეთ იმეცადინე. ეხლავე ესე იგი ფრიდონს თინეიჯერი შვილი ყავს, ნიკას ცოლი მოყავს. მე 2 კვირით ვიყავი, წასული თუ 20 წლით. ვაიმე როგორ მტკივა ყური ვაიმე ყური. არ შემეხოიცოდე, ნუ მეხები ისე. მეხები შენ გეუნები ხო? კარგი, არ გეხები ხო? ვაიმე, მე მგონი დამისივდა ეს ყური თუ არა, ორივე ერთი ზომის არის. ეთყობა ეს იყო მანამდე პატარა და ეხლა რო გასცდა თანაბრად დარგა ხო? ძალიან კარგი. ისე მტკივა რომ მე მგონი დავყრუდი აქეთ არაფერი არ მისმის რა. ხო? ვაიმე,
ვაიმე, ნუ სადავიმაღო. სადავმაღო, ეს ყური უნდა დამალო, ეხლა ავწინე. ყური უნდა დამალო, ესე რომ დამინახო გაკ. ყური უნდა დამალო, ყურს მიმალა, ყურის დამალვა, როგორ შეიძლება? მიდი გააღე კარი რაღაცა მოიფიქრე. აიმე, პატა, როგორ ხერდი ამდე ხანს კარებს დაყროვდი? რა შეიძლება ეგრე ხოს ქალბატონო. ტელეფონზე ლაპარაკო? არა. აბა კოტებაბუს დასველოდები და მაინც იმას ხო იცი ლოდინი არ უყვარს და გავამზადე წინასწარ და იყო შეარუდარიყოს ეგრევე ავიჭებ მე სად იყოს ლოდინი ხო შვილიშვილი ბაბუა რაღაც ერთმანეთს დავზანდი ვაიმე ისეთი რამე უნდა გითხრა აი ისეთი რამე მოდი ჩათანდაძექი რა მოდი დაშედან გის არა დამჯექი რაღაც უნდა გითხრა მოდი ხო რა შეგვერჩი ისეთი რამე უნდა მოგიყვე გადიდე მოსაჭექი დამჯექი პატა ხო და ვაიმე რა გჭირს რატო დაჯექი ესე აქეთან ყურიდან უფრო კარგად მესმის და კი ბატონო მე ლაპარაკე ხო და დღეს მერიიდან მოდიან ჩემთან უნდა დამაჯილდოვონ როგორც საუკეთესო კორპუსის თავმჯდომარე აი მე რა მაგარია ყურებს არ უჯერებ ქალბატონო მაგარია ხო რა მაგარია მაგრამ უბრალოდ ყურებს რა ყურს არ უჯერებ ხო რამე და იცი გითხრა რისათქმელად მოვედი რომ მოვა ეს მერის წარმომადგენელი ხო მინდა რომ ისე დაახდეთ პატა როგორც საჭირო აბარა ხო და ფრიდონის ბიჭი რაღაცნაირი არ მინდა რომ იქ დახვდეს და კორპუსი შეარცხვინოს თავისი საყურით და ირამიდა რომ მოვა ეს წარმომადგენელი მერის შემოიყვანო ფრიდონის ბიჭი შენთან გააჩერეს სანამ წავა კარგი კაი ისე მაინც და მაინც შენს ნუ გამოხვალ და ნუ დაენახვები კარგი ახლა ხანი მომზადე კი ბატონო მომზადე ახლა ხა მომზადე და მომზადე გამატარე ხო აი ესე აქეთ მოვდე როგორ აბა აი ესე მომზადე რატო აი მე რასაკეთე აი რა ვიცი აი სირტაკი ყავი მე სირტაკი შემოვიდა ინდირა სირტაკი დამ ხარ გამოიხედო ვაიმე მართლა რა რამდენიმე ლაპარაკა რა მე მგონი აქეთ ყურში დავყურდი რამდენიმე ლაპარაკა რა ხო ხომ არ გეშინია არა შაბიძია სოფი წავიდა რა არის ტანსაცმელი არ მოხსო პისახოცით გამოვიდე გამოვდი კი წავიდა სოფი კაი ეს როგორ დაცხარა ნიკა დაცხა კი არა თმა გაიშრე არ გაცივდე კარგი რა ნანო როსო ყორელი ხარ შენ უჩვაკყლაპო შეხედე ნიკა შენი საბაზომაში ხო გინდოდა აღარ მინდა დედა იცი მე ლაშაბიძე ვაჯიბრობოდი ვის უფრო დიდი ღიპი აქვს მე ლაშაბიძე აიწერა დედა და სოფი გვეწყარ ვის უფრო გაბელი ღიპი აქვს აი ეს მაიმუნი რაინა ნიკა ისე ჩემა ქარყოფნაში როგორ დაემსგავსე ლაშაბიძიას ღიპით ხო ღიპით აი დე ნიკა რომელ კლასში ხარ შე მე მართლა არ მეტყობა ხო უფრო დიდი შეხედულება მაქვს ელე წავედი მე კარგი კარგად სოფი კარგად სოფი ქართული ისწავლე? კიდევ აშობიძეს შევაბარეთ. საფარბეგო პირშაობა შენი ვიცი. შემიტყვია და დღეიდან ჩვენ ორ შორის მოციქული არის ტყვია. აი ეს თქვენი განსხვარი იმითი მოხდი შეიძლება. ხოდი. ბატონო ფრიდონეს თქვენი შვილი არის, ხო? კი, ჩემი შვილი არის. ო, მივხვდი, გავს.
არის თქვენი შვილი? აბა მისი დამიხასიათე რაღაც საშინელებას ველოდით. შვილო, გაიცანი ჩვენი მეზობელია, პროფესორი. ასიამონვა ბესიკ. ბესიკს მომეძახი, ბობი დამეძახი რა. მოიცა. რა ბობი შვილო, რა ბობი, არ უხდება. ნახე როგორ ჟღერს ბობი შვანგირაძე. ხო, არ უხდება ერთმანეთს. მართალი ხარ? შე აქამდე როგორ ვერ მოვიფიქრე. ხო. აი გადავაკეთებ. ბობ შვანგი. ბობ შვანგი. ბობი საყურე, მეც მქონდა ახალგაზრდობაში. მარგეთობა. წარვზე ბობი რა მინდა კითხე ხა შემთხვევით სამფაზიანი მაღალი ძაბვის სადენი ხომ არა გაქვს? ხო? არადა მაგრა ვიხო. ისე ლუდი მომიტანი რა. ლუდი მომიტანი ხო? თათია ლუდი მომიტანი. მე მეუბნები? ო, შენ გეუბნები? არა, მე მეგონა ტელეფონზე ეუბნებოდი რაღაც სხვა ბარმენს. როგორი ნიჭიერი ბავშვია, როგორი ნიჭიერი რა. აბა, დედას გავს. როცა აქებენ დედას გავს, როცა ლამძღავენ მამას და როცა მსუქანია ბიძას, ხო? ლაშა, ისე მაგაზე არ დავფიქრებულ ვარ. მართალი. ხო. ელენე, რა ვიფიქრე იცი? აი, სოფი რომ მოვიდეს ხოლმე უფრო ხშირად ჩვენთან, ნაბიჯი რომ დარჩეს ხოლმე, უფრო ხშირად რომ ურთიერთობა რო გქონდეთ რა, უფრო ხშირი, აი, ეხლა, აი მაგალითად საერთოდ რომ გადმოვიდეს აქ. ხო, იცი რატო რომ ეხლა თეკლაც ხო შენი მეგობარია და სოფიც, ხო? და თეკლა რო რჩება, რა ვიცი, სოფის არ ეწყინოს მეთქი, ხო ხტები აი მაგ ვარიანტში. ჰა? ლაშა, შენც მოგწონს ხო სოფი? მეც რას იშავს, ვის მოსწონს კიდე? ერთს. მაგეც იქნება რომ მივცხეთ ერთ ადგილას მე. გამარჯობა, როგორ ზანდებით ბატონო ფუძან? როგორ ხარ ბატონო პროფესორი? ბობი როგორ ხარ ბობი? კარგად სანგალ შენ? მე არა ვარ სანგალა. მე ვარ პეპე. გაიგე, დაიმახსოვრე, პეპე ვარ მე, პეპე. როგორც გინდა რა, სანგალ. მამა, ეს მეგობრებმა უნდა დავლიოთ და დამაგვიანდებან. მაგიტო შენ მოვიდი მომეთქვა. და სად მიდიხარ, ჩვილო, დასალევად. ამოდი და ჩვენთან დალიეთ. სივიწროვეა და ცოტა მერიდება. კაი, ისი გერიდება არ არის აქ. მოსარიდებელი, ჩვენთან ამოდი. დაურეკე და უთხარი, ამოდი ჩვენთან ამოდი. ხო, ჯანკი, ბობი ვარ. ხო, ესე იგი დღეს ავდივართ ჩემთან და ბევრი არაყი და ლუდი წამოიღეთ. და კიდე ხმის გამაძლიერებელი რაც შეიძლება დიდი. შვილო, ისე ჯანკისთან კი მერიდება, ხო იცი. სივიწროვეა მაინც ჩვენთან ხო. მოგითხრა სოფიკოზე. რა, თეკვა შენს? ზამეც. არაფერი მიდი მითხარი. რა და მე მგონი სოფიკოს მოწონს პატა და წართმევას მიპირე. აი მე თეკვა რა კაცია. რა არის ელენე კარგი? სოფი შენს რო არ მოგწონს. და სოფი თუ პატას წართმევას გიპირებს, ეს სოფისთვის უფრო ცუდია ვიდრე შენთვის. ელენე, კარგი თეკვა ხო? რა უნდა რა, რას გადამეკინა ვერ გავიგე, მესამე ბიჭს მართლებს უკვე. არა, რაღაც უნდა გავუჩალიჩო. იცი რა უნდა შევიყვარო ვინმე სულელი ბიჭი და რო წამართოს ხელში შერჩება სულელი. აი მე თეკლა პატა, იმიტომ შევიყვარე რომ სოფის გავუჩალიჩო. შენ უნდა დამეხმარო. თეკლა მე როგორ უნდა დაგეხმარო? როგორ და უნდა უთხრა სოფიკოს რომ აქ არ მოვიდეს ხოლმე და მით უმეტეს აქ არ დარჩეს. როგორ უნდა უთხრა აქ არ მოხვიდეთქო? აი ეგრე. თეკლა სოფი ჩემი მეგობარია. ელენე მეც შენი მეგობარი ვარ და მე უფრო კარგი მეგობარი ვარ როგორც გარეგნულად ასევე შინაგანად აქ. ელენე გეხვეწები რამე მოუფიქრე რომ არ მოვიდეს ხოლმე რა. რა მოვიფიქრო? რა ვიცი. ვერ მოიფიქრე? ვერა. ხო და მე მოგიფიქრე ელენე. ესე იგი ამ
ფურცელზე გაწერილია ყველაფერი დღეებს. ყოველი შემთხვევისთვის. აი გამომართვით. ესე იგი, ელენე, ორ შაბათს დე, ეხლა ჩემი მეგობარი უნდა მოვიდეს 13 საინო გვაქვს და სხვა ოთახში იჭეროეს რა. 13 საინო მაქვს. კარგი თეკლა, წამოდით ჩემ ოთახში ავიდეთ. კარგი. ეს კამი ვინ დადგა? თუ სივიწროვეა, მაშინ ისა რა ქვია. ჩემთან ამოდით, ჩემთან დიდი პარტია, დიდი სახლია და ჩემთან ამოდით პრობლემა არ არის. აი აქამდე იყავით სანგალა და ეხლა ხარ პეპე. კარგია. რა კარგია შვილო, სად გაგონილა ასე უცებ დათანხმება? ჯერ უარი უნდა უთხრა, რომ გერიდება, არგინაში აწუხო, ის დაგაძალებს. შენ ცოტა ხანი კიდევ უასე უნდა იყო, მე უნდა დათანხმე, მაგრამ უნდა აგრძნობინო, რომ არგინდა შეაწუხო, გერიდება. გაიგე? წავიდი. საწახვები შვილო, ასე ჩაცმული არ მიდიხარ. ჩემი თუ არ გინდა გაითვალისწინო, ის მაინც არ გინდა გოგოებს მოეწონო. ვინ შემოხედავს? ჩაიცვი წესიერა. ბესიკი შვილო. აი ჩემი ტელეფონის ნომერია და საღამოს დამირეკე თუ გინდა. აი პატა შენ. ყავა. ვაიმე დიდი მადლობა. ბატონო ფრიდონ, თქვენ რა შეუკვეთა? თოკი მომიტანეთ, თათია, თოკი თავი უნდა ჩამოვიდრო. იქნებ დამთავრდეს ეს ბედკრული ცხოვრება. ლუდი მომიტანე. აჰა, გასაგები, ერთი თოკი და ერთი ლუდი. მარტო ხარჯი დაიწყო დაგვეცოდე ლაპარაკი. არა, მარტო, ცეკვა და დედა ასე ვითხარიან ოთახში. აუ, რა მაგარია. კიდევ ეკაც რამე გავუჩალიჩოთ. არა, მოწყენილი. ეს ხოთე კლასია. ხო. და რა ხარ მოწყენილი? დედა ჩემის დაქვანი მიყავს. თეკლა არა სხვა. და ინგლისურის მასწავლებელი აღარ გიყვარს? არა, კაცო, მაგას დავშო. იმ დღეს დაბალი ქოლა დამიწერა. და მოწყენილი რატო ხარ? იმიტომ რომ ვაშაბიძემ დღეს იმასთან შემარცხვინა. პირსახოთ შემოხვეული გამოდიოდი აბაზანი და დავკითხე, სოფი ხომ წავიდა თქო და ხო მითხრა. გამოვიდი და სოფიმ დამინახა. და ჩემ გიჩანდა? კი. მიჩანდა. მე მობილური დაგადაჭირა სურათი. არა. უფასე მარაფერი არ იციან რა. კაი რა. ხო, კაი. და რატომ მოგატყუალა შაბიძია? იმიტომ რომ თვითონაც უყვარს სოფი და უნდა რომ კონკურენტები ჩამოიშოვოს. და ძალიან უყვარს. არ ვიცი. კოცნავე ხოლმე. იმენა შაბიძიას რამე გავუჩალიჩოთ? გავუჩალიჩოთ? ხო. აბა მითხარი ყველაზე მეტად რა არ უყვარს ვაშაბიძიას? რა არ უყვარს და საჭმელს რო უჭამეს. არა, აზრი არ აქვს მაგდენს ვერ შევჭამს. მაშინ მოდი. კარგია კი. ეგ როგორ მოიფიქრე? გუშინ უყურე საჩინელებათა ფილმსა იქ იყო. ხო მაგარია. ხო, ოღონდ ეგ ძალიანაც არ გაუბრაზებულა ვაშაბიძიას. მაშინ მარტო მომივით. არა, მოდი სხვა რამე მოვიფიქრე. გინდა ის გავუკეთოთ, რაც გულიკო მასწავლებელს გავუკეთეთ. რომელი ზენაიშვილის მშობელი რომ დაიბარეს ეგ თუ გოგატიშვილს რომ აგდებდნენ? გამარჯობა სისილი. გამარჯობა სისილი. აბა რა ქედი, მეცადინეო? ხა ერთმანეთს ვაბარებდი და წიგნები სპეციალურად ჩანთაში ჩავიდე, თუ არ ჩაგვეხედა. კარგი ბავშვები ხარ. ხო, კარგი, წავედი მე ელენა. კარგად ბავშვები.
ბატონს ხო არ დალევთ? ან ჯოზეფ ნამსხვარი შემიძლია მე მინდა ჯოზეფ. მინდა კარგი. ნიკა, რა არის ეს? რატო დგახარ ჩულო? სკამზე მაინც დასხედით. მადლობა. ცივზე ნუზი ხართ, მოზარდები ხართ და ასაკით რა გინდათ აქ შემოდით ჩემთან შვილო ჯონი თუ ჯონდო ჯანკი შვილო შემოდი ჩემთან. გავერთობით, კარტი მაქვს, ნარდი მაქვს, დომინო მაქვს, ვითამაშოთ. ლექსების ქაში გაეჯიბრეთ ერთმანეთს. შევიდე არ გინავიდა ჩემო? ხუდი? ამიცი. ასე უთქმელად დალევა, გაგონილა, გადამთიელები ხომ არ ხართ გეტყვი. აი ამით ინკაც გაუმარჯოს, რომელიც вас აჩეხს და ტახუნას დარგავს. როგორია? შენ მართლა რა უცნაური კაცი ყოფილი. ხო, შვილო, მე ვარ უცნაური, ხო? რაშვებით, აბა, რაშვებით. რაშვებით, აბა. გამარჯობა მოხდით. რაშვები ჯანკი, აიო, ერთობით რა. ხო, შენაშვები პეპე. რა ვიცი, რასთვის ომიც. და შვილო, ბატონო. ჩემი არჯერად იქნებ შენ დაგიჯერო. აი ხო შენ მოგწონს ახლა ეს ამბავი. კი, მომწონს რა. მომწონს რატომ? იმიტომ რომ პირველად ვარ ისეთ სასტავში ყველაზე კარგად მე რომ აცვია და იმიტომ. მოვიდა. აი პატა მოდი აქ. პატა. მე ხო პეპე ვარ და უცბად. ხო, პეპე ვარ მე. თქვენ ხართ ნუნუ. მე ვარ პეპე, თქვენ ნუნუ. თქვენ სპანკი ხართ ხალბატონო ნუნუ. პატა. ბატონო. ვინ არიან ესენი? აქ რა ხდება ვინ არიან? არაფერი მეგობრული ფართია რა უნდა ხდებოდეს, არ იმედილოთ. პატა, ეს მეგობრული ფართი კი არა, ეს არის მეზობლების და საერთოდ სადარბაზოს კატი მე ვისაც. პატა, შეიძლება უკაცრავ, პატა მოდი აქ. აი, ორი ესაინდვენ. ხო გითხარი დღეს მე და გამოვიდეს მეთქი კაცი არ გითხარი? აი, გასაგები ესე იგი, ეს არის მერის კაცი, გასაგებია და გასაგები ეხლა ვარ ყოველთვის გასაგები. აბა საათავ. მოკლედ მერეიდან არიან მოსულები და არ შეგვამჩნიონ, ჩუმად შევედი, ჩუმად, წავიდა საათავი, წავიდა, ჩუმად. არა უშავ, ჯანკი წავედი, ჯანკი. წავიდა, ჩემთან შევიდა საათავი, გამო ჯანკი, გამო. მოგცადი, როდესაც ერთი წუთის მე მომეცით, დიდი მადლობა მიწა. რა მოვიფიქრო არ ვიცი რა. როგორ უთხრა სოფის აქ დარჩი და თან არ მოხვიდეთქო. ხთეკლა რა და ლაშაც. რომელი გადაწონის? მეგობარი თუ ძმა? არა, გადაწონით ლაშა გადაწონის, მაგრამ რა ვქნა? ელენე როგორ ხარ? კარგად, სოფიშე როგორ ხარ? კარგად, მადლობა. მოდი დაჭი. მარტო ხარ? არა, ლაშა გასულია, ნიკა მეგობართან ერთად ოთახში მეცადინებს. რა სერიოზული საქმე მქონდა მითხარი? რა და სოფი გახსოვს პარიზში შენთან რამდენ ხანს ცხოვრობდი? ვაიმე კი რა მაგარი. აუ აბა. ხო და ვიფიქრე ბუნებაში ქონა მთვარე და ნიკას ხმიდი ბურთი. ხო და ვიფიქრე იქნებ სოფი ცოტა ხანი ჩვენთან გადმოვიდეს თქო. ვაიმე, ეკლა გესმი, ჩვენთან გადმოვიდეს. ვაიმე რა კარგია. ხო, აი შეგიძლია შემოსასვლელში დაიძინო ან აივანზე.
არა მგონია კარგი აზრი იყოს იცი? ხო, მე დაქტოვებთ და თქვენ ისაუბრეთ, ხო? ხო. რა ვიცი, ორი კვირა კარგი ამინდებია გამოცხადებული. გამარჯობა გოგოებო. რა შევით? ლაშა, აი ეხლა ვეუბნებოდი სოფის. იქნებ ჩვენთან გადმოხვიდე, აქ დარჩეთ, თქო, ბევრი ოთახია, თავისუფლად დავეტევით, თქო. აი ბოლოს და ბოლოს ლაშა აივანზე დაიძინებს მეთქი. კი, არ არის პრობლემა, იცი? რა პრობლემა? არა, თან იცი, კარგი ამინდები არისო გამოცხადებული ორი კვირაო ასე ამბობენო, ა? დაქტორს ხო გავალ ჩემთან ოთახში. მინდა ეს კამერა. მომისმინე, ანუ დავრჩე? ხო, სოფი დარჩი. არა, სოფი, იცი რა არის? ხო, დარჩი. ჩვენთან დილის 6 საათზე მეზობელი ამოდის ხოლმე, ნუ ყოველდილას გვიყვება რაღაც უინტერესო ამბებს. თან იცი როგორი საყვარელი პაწაწინა კოვოები ყავს აქ. იცი რა, მეგონა ეჭვია წავალ. წავალ? არა, სოფი დარჩი. დარჩეს? ოქნა. იცი რა? სადარბაზოს კარებს გავაღებ, ერთი ფეხით სადარბაზოში დადექი, მეორე ფეხით აბა სხვა რა მოვიფიქრო არ ვიცი. შენც უთხარი, ხო? ესე იგი შენც. გამოდი შენთან საქმე მაქვს. გამოდი. ასე, ხო. ახლა გადაწყდება სატრჩები. ნაშევით გოგოებო, ნაშევით როგორ ხარ? პეპე, შენ როგორ ხარ? არ ვიცი, რა ვიცი როგორ. პეპე? ხო, შენ მეზობელია პეპე. პეპე, ხო, რა უნდა გითხრათ, მოკლედ. შენთან მოხდა რაღაც პატარა ფართი. ხო და ხო შემოგვიერთდებით, ხო არ გამოხვიდოდით, ელენე, რა სიტყვი? აუ, არა, პეპე. სოფი. მე წამ. აუ, რა კარგია, წამოდი. კარგი ჩანთა შენთან. წამოდი. მაინც რა ვიცი, თუ გინდა გადმოდი. კარგად, პეპე, კარგად. ესია? არ არის ვაშა, მე როგორ არ არის ეგრეა? მოიცა, წავიდა? წავიდა? და შემოვიდა და გაყვა. მაგას ჯობდა აქ დარჩენილი. საერთოდ წასულიყო. ავედი მე ბარში ჩავა. მოიცათ ეკლა გამოყვები. მე აბაზანაში შევალ. გამოყოლა არ მინდა. ძალიან კარგი, აბა როგორ დაგარიდე ისე მოიქეცი. კარგი. ტელეფონი. სულტანი ჩქარა. ჯერ დასაწყისია, მეორე ნაწილი დარჩა. ეს ქალბატონი ისევ იქ არის. ბავშვებო, აბა რა ქენი, თინასადინე? კი, ელენე დეიდა. კარგი ბავშვები ხარ. წავედი. აი მე ასე უცებ? ხო რაღაცა უაზრობა ფართი იყო. ჩემ მობილური ხომ არ გინახავთ? არა, პატასთან ხო არ შეიტანო. არა, აშკარად არ დავტოვე. ბავშვებო, სოფის ტელეფონი არ გინახავთ? არა, აბა ჩვენ საიდან? კარგი ტელეფონი არ გინახავს? კარგი, ნუ ნერვიულობთ, ალბათ ისეთი არაფერი ტელეფონი იყო. არა, არ მინახვა, მოიპარა ვინმე? არა, ლაშა, რა მოიპარა? ვის უნდა მოეპარა? არა, ისე პრინციპში ხო. ვის და ისო შინაურებს? არა, ისე დავრეკავ ახლა. გავიდა. ლაშა.
რა უნდა სოფის ტელეფონს შენს პიჯაკში? მე რა ვიცი? ეხლა შემთხვევით ჩავარდა. რა ის ჩანთიდან როგორ ამოვარდა? ეხლა შემთხვევით ამოვარდა. რა როგორ ჩავარდა? აიმე, სოფიკო, მე შენს ადგილას აქ აღარ მოვიდოდი. რა იკადრა ეს ლაშა? თეკლა, რა სისულელებს ლაპარაკობ? ლაშა რა შუაშია? ხო, ლაშა არის ზამდამაკას. კარგი, წავედი. კახები? კარგად ისა, სოფი, ხო? მე ელენე დეიდა. კარგად ნიკა. კარგად სესი. მე ჩემი ტელეფონიც არა. აბა კარგად ნახე. კი, მოხსოვს რა აქ იყო. დავრეკოთ. დავრეკავ. დავრეკავ. გავიდა. კაკიშულია, ხო? ლაშა, რა უნდა სესილის ტელეფონს შენს ოთახში? არ ვიცი, ელენე, დამაბით, რა ვიცი. არა, რა მინდა, როგორ არ გცხვენია, როგორ? ეს როგორ გააკეთე? არა, ეს როგორ გააკეთე, ნიკა, რა ძალიან გავდრასდი, ძალიან. ერთი კვირა დაისჯები და ეზოში არ გახვალ და საერთოდ ბურთსაც დაემშვიდობენ. ხო, არა, ერთი წუთი ელენეს დამიდეთ უკან. არა, ეს ვიყო კიდე. არა, ეს შეიძლება ესე აღშეძება რა და ისე შემარცხინა რა შემარცხინა სოფი მას კი დაიჯერა და შემილახა ისა რა ქვია იმას რეპუტაცია ხო გამოდი კაცო აქეთ იცი ხისი ხაშე რომ ჟოზეს ნამსხვები აღარ გაიკეთო და ჭამო ელენეს გამომცხარი ჭადი ხო ლაშა სოდოა არა სოდო ღირსია არ შეიძლება ესე არ შეიძლება ასე როგორ მოიფიქრები ჩემი ბრალი ელენე დეიდა მოპატი რა რატომ მე რომ მეცადინავდი ეთყობა ნიკას არ მიოქცია ყურადღება და რომ მოიფიქრა ასე გააკეთა მე რომ დამენახა აუცილებლად ვეთყოდი ნიკა ესე არ შეიძლება აი მე რა ბავშვია